Ქვენ მუზეუმის წარმომადგენელი ბჯანდებით, მე ნინო მიქიაშვილი ვარ ობიექტივი და მაინტერესებს სადმე გაქვთ და რა მე გაქვთ და რატომ მე გაქვთ. აგერ არის ხელმძღვანელი ქალბატონ ნეგატივი მიკიგნაძე, რომელიც შეიძლება დავლაპარაკო. შეიძლება არ შეიძლება გადაღებაო, ასე აწერია და ამიტომ შეიძლება თხოვოთ. გადადი. ეკა. ეკა შეკითხავს ქალბატონს. გავარჯევოთ, მე ვარ ნინო მიქიაშვილი ობიექტივიდან. თუ შეიძლება გამეცანით, ვინცან გიგნათ. ეკა გიგნაძე თანამდებობა თქვენ. ეროვნული გალერეის. ეროვნული გალერეის კონა. რა მიგაქვთ, რატომ მიგაქვთ და სად მიგაქვთ და რამდენი ხნით? რომ საგამოფენოდ გადადეს ეს სურათები და ამხანა დაგეგმილიანო რომ დაში, მაგრამ თქვენ ალბათ უნდა მიმართოთ პრესს. არა, ნოემბერში და ახლა რატომ მიგაქვთ? ანუ სამზადებელი. და რამდენი ხნით მიგაქვთ? კი ბატონო. შეგიძლიათ მითხრათ, რამდენი ხნით მიგაქვთ ნამუშევარი? მიმართეთ საზოგადოებას. არა, თქვენ მითხარით, ხომ ხართ კურატორი? და თქვენ რატო ვერ მეუბნებით, რატო მიგაქვთ, რამდენი ხნით მიგაქვთ გამოფენისთვის? არა, დროებით იცით რა, ესე გაგაქვთ და უკან აღარ აბრუნებთ, არა, დროებით რამდენი ხნით მიგაქვთ? არა, დოკუმენტი ხელში არ გიჭირავთ რომ მიგაქვთ, ხელში კრულებან ხო და მაჩვენეთ მერე რამდენი ხნით მიგაქვთ? დასავლელო ძარცვა თქვენ ხელოვნების მუზეუმს. რომ გაქონდა ძარცმა და წური, მაშინაც თქვენი ყავით აქ და აქტიურობდით მახსოვს. არასწორი ინფორმაცია. არა, რა სახე მახსოვს თქვენი სახელი და გვარი, არც ვიცი, აქ იყავით. დიახ, რათამდეობა გაქვს თქვენ? მე ვარ ტექნიკური სამსახურის და ვინ არის აქ პასუხისგებელი მუზეუმში ეს ყველაფერი რომ გააქვთ? მოძრობა არის ბრძანებით. ვისი ბრძანებით? დირექტორი. ვინ არის დირექტორი? არ იცი დირექტორი ვინ არის? ალბათონი ეკა არ პასუხობს ჩემს კითხვებზე. რამდენი ნამუშევარი? ნინო მიქიაშვილი ნათია გამოთქვა ყველა შესაბამისად. ეხლა თქვენ ხო ხელმძღვანელობთ გადატანის პროცესს, შეგიძლია რაოდენობა მითხრათ, ვისი ნამუშევრებია? ბევრი ნამუშევარია სხვადასხვა მხატვრი, ანუ ბევრი ავტორი. თქვენ და მიმართ საზოგადოებას ნახეთ ხო და ყველა. და თქვენ ხო მიცით, არ შეგიძლიათ რომ მითხრათ?